მარნეულში მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსი ერთობა ოფიციალურად გაიხსნა. დარბაზი აღჭურვილია სპორტული ინვენტარით და სრულად აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს. სპორტულ ობიექტზე წრეები ნებისმიერი მსურველისთვის უფასოა, მწვრთნელების შრომის ანაზღაურებას კი მარნეულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობა უზრუნველყოფს. გავხსენით კიდე ერთი კერძო სპორტული დარბაზი თავისი სპორტული ინვენტარით. ეს კიდე ერთი დასტურია კერძო სექტორისა და სახელმწიფო სექტორის წარმატებული თანამშრომლების. ადგილობრივი თვითმმართველობა, რა თქმა უნდა, ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში რაც შეიძლება მეტი სპორტული დარბაზები იყოს, მეტი სტადიონები იყოს, სადაც ჩვენს ახალგაზრდებს შესაძლებლობა ექნებათ გამოავლინონ თავიანთი ნიჭი, თავიანთი შესაძლებლობები, უსურვო მათ წარმატებები. ამ სპორტკომპლექსის გახსნა გადავწყვიტეთ იმის გამო, რომ სპორტი ზოგადად მნიშვნელოვან როლს თამაშობს ბავშვებში, ხელს უწყობს მათ განვითარებას, ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას. დღეიდან უკვე დაიწყო ოფიციალურად ფუნქციონირება ამ დარბაზმა.